მოგესალმებით მეგობრებო, სტრაფი განახლება მინდა მოგაწეროთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება მექსიკა ამერიკის საზღვარზე და ცოტა რა ალიაკოტი და ისევ აჟიოტაჟი გამოიწვია სიახლეებმა, სადაც თეთრი სახლის ადმინისტრაცია, ბაიდენის ადმინისტრაციამ განაცხადა, რომ იმის გათვალისწინებით, რომ ძალიან დიდი რიგები არის და ძალიან იწელება თავშეფრის მოთხოვნის პროცესები, უფრო ააストრაფებენ და შესაბამისად შეესწებიან, რომ როდესაც ადამიანი საზღვარს გადაკვეთავს და მოხდება დროებით იზოლატორში, იქ მოხდეს ამ ადამიანების პირვანდელი გასაუბრება, რათა ადგილზევე გადაწყვიტოს ოფიცერმა ღირს თუ არა ამ ადამიანისთვის პროცესის გაგრძელების მინიჭება, ანუ აქვს თუ არა რეალური მიზეზი იმისთვის, რომ თავშესაფარი მოითხოვოს და გააგრძელოს პროცესი, თუ არა და უკან გააბრუნოს. ძალიან ბევრი ამის გამო დაპანიკებულია და გონიათ, რომ რაღაც განსაკუთრებული ცვლილებები შევა, თუმცაღა მინდა გაგახსენოთ, რომ ეს პირველი ცდელობა არ არის ამ პროცესის დანერგვის, საკმაოდ დიდი ხანია უკვე ამას ცდილობენ, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ თავშესაფრის მოთხოვნის მსურველები ძალიან დიდი რაოდენობით აწყდებიან საზღვარს, მილიონობით ადამიანზე გვაქვს საუბარი. ფიზიკურად რესურსი, როგორც წესი, ამერიკის შეერთებული შტატების სასაზღვრო დეპარტამენტისთვის მისაწოდებელი ოფიცრების რაოდენობა არ ყოფნის ხოლმე, ანუ რესურსი არ არის. ბევრჯერ გაახმოვანეს ეს, რომ უნდა გააკეთონ და საზღვარზევე უნდა გადაწყვიტონ, შეუშვან თუ არ შეუშვან, აქამდე არ გამოვიდა. Ара იმიტომ რომ არ უნდათ, არამედ იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობის ადამიანი აწყდება და ფიზიკურად ვერ ყოფნით რესურსი და შესაბამისად გაურკვეველი ვადით ვერ გააჩერებენ ყოველას იზოლატორში, ფიზიკურად ვერ ჩატარებენ. ახედან გამომდინარე, რას მოიმოქმედებენ ამის მერე, რა შეცვლიან, დაამატებენ თუ არა ოფიცრებს, ვერ გეტყვით, როგორც ბიუჯეტიდან გამომდინარე გადანაწილების შემთხვევაში არაფერი დამატებითი ბიუჯეტი არ გამოყოფილა, ანუ ფინანსები იმისთვის, რომ დამატებით ოფიცრები აეყარა და ამ საქმეზე მიეშვათ, ესე რომ ვთქვა ჟარგონულად. აქედან გამომდინარე, ვერ გეტყვით, რამდენად მოახერხებენ ამას. მე ვისაც ეს გზა აქვს არჩეული და გადაწყვეტილი, ვეტყოდი, რომ მაინც და მაინც საგანგაშო ამაში არაფერი არის. აქამდე ცხდებოდა ხოლმე რაღაც ზედაპირული გასაუბრება და აქედან გამომდინარე, მერე უკვე წყვეტდნენ, შეუშვან თუ არა უკვე ამერიკის ტერიტორიაზე და უკვე იქ გააგრძელონ პროცესი თუ არა. აქედან გამომდინარე, რა ვიცი, ნუ ინერვიულებ ძალიანაც, თუმცაღა უახლოეს დღეებში, კვირებში გამოშდება ეს ინიციატივა, რა შედეგს გამოიღებს. როგორც იტყვი, ამ თავზევი ძალა არ არისო, იმიტომ რომ კიდევ და კიდევ მილიონობით ადამიანზე აქვს საუბარი, აქ 10-ზე, 100-ზე, 1000-ზე, 10000-ზე და 1 მილიონზე არ არისო, მილიონობით, ბევრ მილიონი ადამიანი აწყდება საზღვარს და შესაბამისად ამ პროცესების გადამუშავება, რა ვიცი, სახუმარო თემა ნამდვილად არ არის. თუ რაიმე სიახლე იქნება და რაღაც რადიკალური ცვლილება ან შედეგიანი ქმედებები შეძლებს დაგვარათ, როგორც ახლა გაწვით ინფორმაციას, მერეც მოგაწვით. ამიტომ ყველაფერი წესით ისე იყო, ისე იქნება, როგორც აქამდე იყო და ვერაფერს მე საგანგაშოს პირადად ვერ ხედავ იმ ინფორმაციაზე დაყნობით, რა ინფორმაციასაც ვფლობ. ყველას გისურვებთ წარმატებას და ვისაც სურვილი გაქვთ თქვენი ამერიკული ოცნების ასრულებად. დროებით.